შეიძლება ვიღაც ამ სკეპტიკურად მიიღოს ის, რომ ვინმემ გადაწყვიტოს მთელი კვირა ქოხში ღმერთთან ერთად გაატაროს. უბრალოდ ქოხში არა. ქოხში დიდი ასოთი. ახლა რასაც მოგიყვებით, ეს ცოტა... ცოტა არა, ძალიან წარმოუდგენელია. ცენტრალურ შტატში დავიბადე. ჩვეულებრივ ამერიკულ ოჯახში. მინდვრებსა და ხილის ბაღებს შორის. თვალებში შემომხედე. შემომხედე. მისპინე. მტკივა. მამა ჩემი ეკლესიური არისო. რას მიყურებ? ძალიან ცუდი სინთვრალე ჰქონდა. და თან ყოველ დღე იყო მთვრალი. ხა. Most times in between. Mark. ახლა ხანს დამწყვერი გამოვაცხე. შემოდი მიირთვი. არა, მადლობ. მე არ მიკითხავს. აი, გამომართვი. Thanks. მადლობ. საყვარელო, შემომხედე. მამებს არ აქვთ უფლება შვილებს ასე მოიქცნენ. არ შეიძლება. გაიგე? რა გავაკეთო? ღმერთს დაელაპარაკე. ყოველთვის მოგისმენს. ჩემთან ერთად იმღერეთ, ვინც მზად ხართ, რომ სხერპლი გაიღოთ. კვირას მღდელმა დარეკა. და თქვა, რომ ასე გაგრძელება აღარ შეიძლება. მაპატიეთ. ყველაფერი კარგადაა. უბრალოდ მითხარი რისთვის მთხოვ პატიებას. მას ვერ ვაჩერებ. კარგი კაცია, მაგრამ როდესაც ნასვამია, დედა ჩემს ურთხავს. შეჩერებავ ცადე, მაგრამ არ შემიძლია. ჩემი ჩაშვება გინდოდა არა? შენ ცუდი შვილი ხარ. თქვი, მე ცუდი შვილი ვარ. ღმერთო მაპატიე. გააგრძელე. ჩემს გულში ბოროტებაა. ამიტომ აღარ განსჯი ჩემს მშობლებს. იმ ღამეს ეს ყველაზე საშინელი რამ არ ყოფილა. არ მიყვარს იმის გახსენება, თუ რა მოხდა ამის შემდეგ. ასე ვთქვათ, კიბილი ცუდ აზრებს გვიღვიძებს. ამ დროს წარმოუდგენელი რაღაცის გაკეთება შეგვიძლია. სამეტი წელი პატარა ასაკია შურის ციებისთვის. საიდუმლო, რომელსაც ვინახავთ, იშვიათად თუ გამჟღავნდება. ყველაფერი კარგადაა. მაგი და ნანი უკვე 18 საერთო ჯამში ბედნიერი წელია ცოლ-ქმარნი არიან. ნანი სწორედ ის წებოა, რომელიც მთელს ოჯახს აწებებს. სამწუხაროდ თუ არ გამოვა, არ ვიცი რას ვიზამთ. კეით, სტრაპად გვეჩქარება. ჯოშ? ჯოშ.
შერა უკვე ჩაიცვი? ხო, რა იყო? ნან, ვიღაცამ ჯოში შეგვიცვალა. მან უკვე ჩაიცვა და კარგი სუნიც ასდის. ტეილორზია შეყვარებული. სულაც არა. კი, როგორ არა? დაეგვინ არის. არ აქვს მნიშვნელობა აბაზანეში თუ შევიდა, უკვე ჩემგან დალოცველია. თუ ღმერთი გვიცავს, ასე რატომ ნერვიულობ? მართალს ამბობს. ღმერთი იმათ იცავს, ვისაც დედა იცავს. კეითი, წავედით. არა და კინაღა მაჯობე პატარავ. გამარჯობა. მარკ. გუში როგორიყავი? მთელი საღამო მაღაზიებში დავდიოდი. მე რეგირდა? შეიძლება ასეც ითქვას. მაკი 2 წლის წინ გავიცანი ეკლესიაში. მაშინ ის ბევრად ცოტას ფიქრობდა ღმერთზე ვიდრე ახლა. მათი ურთიერთობა ვერ ლაგდებოდა. მაგრამ ძალიან ღრმა იყო. ღმერთს პაპას ეძახდა და მასზე როგორც მეგობარზე ისე ლაპარაკობდა. რაც არც თუ ისე ბუნებრივია. მაგრამ მაკი მაინც მისი დაცვის ქვეშ რჩებოდა. ეს ყველაფერი ერთ დღეს შეიცვალა. და მას მადლი არ მოუსხამს. ქოხი. ფილმი გახმოვანებულია აჭარა ნეთხომის მიერ. შენი საჭესთან დაჯდომა არ შეიძლება. სახიფათოა. არა შენ არ გესმის. კი, ყველაფერი კარგად იქნება. ჭკვიანურად მოიქცევი. ხო, უბრალოდ ცოტათი დავიღალე. შევეცდები დაღამებამდე გავუმკლავდე. დილიდან დამირეკე. მეც. ამ ხელათობლი 30 წელი არ ყოფილა. კარგია ნანი და ბავშვები გზაში რომ არ არიან. დახმარება ხომ არ გჭირდება? ნიჩაბი ხომ არ გაქვს? გამოყენებას გასწავლიდი. ჩემი შევძლებ. ისედაც ბევრი დრო გვაქვს. უამრავი. ხომ არ გშია? მზარეული ნამცხვარს გამოგვიცხობს. არა, მასივარში დამიტოვეს საჭმელი. სხვა დროს იყოს. კარგი. მადლობა. Mark Phillips. მოგესალმები. დიდი დრო გავიდა. მომენატრე, თუ გსურს რომ შევხვდეთ ქოხში ვიქნები შემდეგ შაბათკვირას. პაპა.
Мама, дайჭირე. Адგილი არ გვაქვს. ეს შეგიძლია სადმე ჩააგდო? პირველადი დახმარების ყუთი. ასეთები იქ ბევრი გვაქვს, არა? კი. დედა, მართლა ვერ წამოხვალ? კარგი, რა ჩემს გარეშეც კარგად გაერთობით. მე ჯერა მამა თქვენის. მართლა? Hey. პატარა გოგონა. ეს რა არის? ჭიანჭველების კოლექცია. რა? ხოჭოები მოყავს? არა, мама. ეს მუხლო ხო, ეს დიდი ჭიანჭველა, ეს კიდევ ერთი მუხლო ხო? მუხლო ხო? ძალიან კარგია. წამოვიყვან რა, ძალიან გთხო. შენ რა უნდა აჭამო მუხლო ხოს? წარმოდგენა არ მაქვს. არა. ბოდიში. მე ხომ ვეცადე. საზაფხულო დასვენება? მეც წავიდოდი აქედან. თევზ ჩამოგიტან. ხო, ეგ პირველად არ მესმის. ვილი შეგიძლია გადაგვიღო? რა თქმა უნდა. უკვე წასვლის დროა. ორი წუთი არაფერს არ ნიშნავს. მოდით ბავშვებო. კარგი, სწრაფად მოდით. გაიღიმეთ? კარგი. კარგია. კარგი. ყველანი მანქანაში კარგად. ბავშვებო, იმას შეხედეთ. გახსოვთ? мама, წამოდი მივიდეთ. ჩანჩქერთან მივიდეთ. პირდაპირ ბანაკში უნდა მივიდეთ. იქნებ ინდოელი პრინცესას ისტორია მოგვიყვე. რომელი პრინცესა? მიდი რა, мама. შენ ყოველთვის გიყვებოდი. გთხო? გთხო? ხომ გითხარი იქ არ წავალთ ასე რომ არა. არა. დიდი ხნის წინ ცხოვრობდა ერთი ინდოელი პრინცესა. როგორ გამოიყურებოდა? ის ძალიან ნათელი იყო. თმა როგორი ქონდა? ასეთივე. გავაგრძელო მოყოლა. კარგი. მაშინ ეს პრინცესა ტომის მეტაურის ერთადერთი ქალიშვილი იყო. ტომი კი ძალიან დიდი გახლდა. ერთხელ ზაფხულში მათ მიწებზე ეპიდემია გავრცელდა. ძლიერი მეომრები წაართვა ტომს. ძალიან ბევრი დაიხოცა. ექიმები ვერაფერს შვებოდნენ. მეტაურმა წინასწარმეტყველება გაიგო, რომ ეპიდემია შეჩერდებოდა თუ მისი ქალიშვილი თავისი ხალხისთვის თავს შეწირავდა. ერთი თვე ბჭობდნენ გაეღოთ თუ არა ეს მსხვერპლი. პრინცესამ შეიტყო წინასწარმეტყველების შესახებ და მიხვდა რაც უნდა გაეკეთებინა. მას ხომ ძალიან უყვარდა თავისი ხალხი. დილით სწორედ აქ მოვიდა. და დაუფიქრებლად გადმოხდა. მეორე დღეს ხალხმა საოცრება იხილა. დაავადებულები განიკურნენ. ყველა სუხაროდა. მაგრამ მეტაურმა შეამჩნია, რომ პრინცესა დაიკარგა. და მიხვდა რაც ჩაიდინა. გული გაუტყდა. და მისი თვალებიდან ცრემლი არ ჩერდებოდა. ემუდარებოდა, რომ არასდროს დავიწყებოდათ მისი ქალიშვილის მსხვერპლი. მთავარსულს ამ მუდარამ გული აუჩუღა. და მეტაურის მუდარას უპასუხა. წყალმა დაიწყო აქედან ვარდნა. აი ასე წარმოიშვა ეს ჩანჩქერი. წავიდეთ? წავედით. ცოტა მოთმინება თუ შეიძლება. ძალიან გავხარ დედას. წყალში ფრთხილად იყავით. კი, мама, რა თქმა უნდა. მოგეხმარებით. ესეც ასე. მე მაკი ვარ, ვილი. ეს ჩემი ცოლია, ვიკი.
ისინი შენები არიან? ხო. აქ ბევრი ხალხია. კი, ნაკლებს ველოდებოდით და ცოტა უხერხულად ვართ. თუ რაღაცა არის ჩვენთან ამოდი, თუ კოცონთან დაждდომა მოგინდება. მოვიფიქრებ. კარგი, დროებით. He looked at me. I looked at him. He looked at me. Thank you. Mama, papa's to sar wilotsut? Akhlave moval. Papa? Kho. Es khmertis zedmet sakhelia. Momtsans. Sheidzleba zedmetia, magram baushobs mosond. Mama. დაუბრუნდები. იცი დედა რას მეუბნებოდა? თუ ახალი ვარსკვლავი აკაშკაშდება, ესე იგი 64-ში ახალი სული შევიდა. იქ ძალიან ბევრი ყოფილან. ხო, ეს ხშირად ხდება? არა. პრინცესა იქ არის, ხო? ჩემი აზრით, კი. ვფიქრობ, რომ ის გამორჩეული იყო. მან ხომ თავისი ხალხი გადაარჩინა. ანუ ეს უბრალო ზღაპარი არ არის? შეიძლება, მაგრამ ნებისმიერი ზღაპარი რაღაცაზეა დამკვიდრებული. იესო სიკვდილით ზღაპარია? თუ ზღაპარი ბიბლიიდან არის, ესე იგი სიმართლეა. ის მთავარი სულიც პაპა? უბრალოდ სულია. და ის მთავარი სულია. კარგი? ასეთი ბოროტი რატომ არის? რატომ გადაწყვიტე? მის გამო პრინცესა გადმოხტა და თავი მოიკლა. ეს ბოროტება არ არის? არ ფიქრობ ასე? იცი რა? სახლში რომ დაუბრუნდებით, დედა გაგცემს პასუხს. მამა, მე ხომ არ მომიწევს იქედან გადმოხტომა. არა. არა, პატარა. შენ არასდროს მოგიწევს ეს. თუ ღმერთი გთხოვს? არა. არ გთხოვს. კარგი. ძილინებისა, მამა. ძილინებისა. სწორ კითხვებს ომს არა? კი. გამორჩეული ბავშვია. როგორც შენ. მადლობა. მიყვარხარ მამა. მე შენ მიყვარხარ. ფილმს წარმოგიდგენ თაჭარაბეთ.com-ი. მისი, ნიტები მომზადე. როგორ ფიქრობ, პრინცესას წითელი აცვა თუ ცისფერი? აკეთ. мама, ცისფერი? სხვა რაფერი შეიძლება. შეიძლება წითელი, როგორც მე მაცვია. ზუსტად, წითელი. ლამაზად ხატავ. мама, შემოხედე. გეყოფა. мама. მარე
მოკვარე мама. დამშვიდი აქ ვარ. მიდი ჯოშ. ხილად. მიდი. ჯოშ. მიდი შვილო. ჯოშ. აი ასე. ხოჩახ. კარგია. მისი. საყვარელო, გამოდი. კარგად არის. მისი არ გინახავს? არა, მანქანაში ნახე. კი, ალბათ ჩემებთან ერთად არის. კარგად ხარ? სად არის? არი ნერვიულო, ვიპონით. კარგი? აქ არ არის. და ჩემი გოგონებიც არ არიან. მიდი საპირფარეშოები შეამოწმე, მე იქით ნახავ. კარგი. მისი. ემილი. მოდიში, გოგონა ხომ არ დაგინახავთ? აქ არ მიყოფილა. მისი. ვიკი. ვიპონე. და მისი სად არის? ბოდიში მაგ არ სად დამინახავს. მისი. მისი. ღმერთო, სად არის? ეცადეთ გაიხსენოთ სად იყავით, სად დადიოდით. აქ იყო ხომ? რა არის ეს? ეს არ მომწონს. უკაცრავად მისი არ არის? არა. ნამდვილად არა. იქნებ რომელიმე გოგონას დაუვარდა. ძალიან გთხოვთ, მითხარით რა შეასაქმე. Mr. Phillips ძალიან წუხარ, მაგრამ აქ ერთი ტიპი დადის, რომელსაც რამოდენიმე წელი ავეძებთ. ესენი ფიქრობენ, რომ მას ბრალად ედება მინიმუმ 5 გოგონას გადაცება. თქვენ ფიქრობთ, რომ მისი მან მოიტაცა? ზუსტად არაფერი ვიცით. საბურავის ნაკვალევი ვიპოვნეთ და ავტოსადგომთან ფეხის ნაკვალევიც არის, რომელიც კაცს ეკუთვნის. უთხარით, რომ დაახლოებით 1 საათში მივალთ. Mr. Phillips. თქვენს შვილებს ადევნეთ თვალი. Mr. Phillips, აქ 1%-იც არ იქნება ისეთი, ვინც არ ღელოს თქვენს მისიზე. ყველაფერს ვაკეთებ, რომ ისევ ჯანმრთელი და უნებელი დაგიბრუნოთ. დედა? ყველაფერი კარგად აწყნარეთ. მე უკვე აქ ვარ. მოდი ჩემთან. მხოლოდ 1 წუთით დავტოვე. ასე როგორ შეიძლება? საყვარელო, შენი ბრალი არ არის. Mr. Phillips.
Sir. ჩვენმა ბიჭებმა კვალი იპოვნეს მთაში. კარგით. ვერტფრენი მზად არის, Sir. კარგად ხარ? ნამდვილად? კი. კარგი. წასვლის დროა. რაჯანდაბა. გამარჯობა მაგ. რა არის? რამე დებილი ხმრობაა? გონია მე დავწერე? აქ ქოხზე წერია. ქვემოთ კი პაპა. სხვა ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო? შენი აზრით სხვა საქმე არ მაქვს? სად ნახე ეს? საპოსტო ხუჩი. ვის შეიძლებოდა ჩაედო? მე უბრალოდ იქნებ პოლიციაში წავიდეთ. დარავუთხრა საპოსტო ხუჩი. გაჩნდა წერილი და არ ვიცით საიდან და მას ღმერთის ხელმოწერა აქვს, ხო? კვალი არ იყო. დაივიწყე. მაკ. მაკ. Мама. Hey. Да убрундит. Გამარჯობა. გამარჯობა. კარგად ხარ? კი, უბრალოდ გუშინ. ფეხი დამისდა. მაჩვენე? პარაფერია, უბრალოდ კოპია. ეგ რა არის? სამსახურის ფურცელია. კეიტი სად არის? მალე მოვა. ვერ გირეკავდი. მართლა? ღრმად მეძინა. მამა.
და ცოტახანი დაკტოვებთ, კარგი? კუც ხომ დაიხურა. ხოლო ორი გზაჯვარედინი უნდა გავიარო. მოდი, მერე წადი. Hey you. Shen. Hey. Ora. Araperi, უბრალოდ მინდა და მოხსალმებოდი. გამარჯობა. შეიძლება წავიდე? კი. დიდი ხანია ასე. თითქმის ყოველთვის ასეა. ჩაიხედავ სარკაში და მოზარდები. მისმინე, დასვენების დღეებში დები უნდა შევხვდე. იურისტია. რაღაც პრობლემებია და ვიფიქრე იქნებ ჩვენთან ერთად. წამოსულიყავი არა? დარწმუნებული ვარ მას ეს ნამდვილად არსურს. ჩემი აზრით ჯობს რომ თქვენ წახვიდეთ. მე გამოვიცვლი და ქალაქში წავალ საქმეებზე. მაგ. ხო. არ დაგავიწყდეს რომ ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს. ამის შესახებ არაფერი იცი? სტამპი არ აქვს? არა. თუ არ აქვს, ჩვენ არაფერს შევაშივართ. ხო, მართლა, პოსტა არის შენ სახელზე. რა გინდა? მაგ. ეს ხომ არაფერს შეცვლის. წერილის გამო? იქ დაბრუნებაზე ხომ არ ფიქრობ? მომისმინე. ეს ყველაფერი ნანისთან შეათახმე? არ მინდა რომ გავაბრაზო. თვითონაც ძლივს უძლებს. ლოცულობდი ამაზე. მთრალი ხარ? ხომ გესმის, არ ღირს იქ წასვლა. თუ იმ ტიპმა მოგწერა, შენი იქ შეტყუება უნდა. და ღმერთმა იცის რა მიზეზით. მაგრამ ჩვენ ზუსტად არ ვიცით. სხვა ვერსიაზე არ გიფიქრია? რომელზე? შენ გონია ეს ღმერთი იყო? შენ თვითონ არ თქვი რომ ხუთთან კვალი არ ყოფილა. შეიძლება რამდენიმე დღე იდო იქ და არ შემიმჩნევია. ეს ხომ აბსურდია. რამე უნდა ვიღონო? სხვა გზა არ არის. კარგი. მაგრამ შენთან ერთად ამოვალ. რა თქმა უნდა. იმედი მაქვს კარგი ამინდი იქნება. ხო. იმედი მაქვს კარგად იქნება. საყვარელო, შეგიძლია ეს გამომართვა? თრთხილად იყავით. მისმინე. ვიცი რომ შენ სტავს ადანაშაულებ. ეს ნორმალურია თუ იცი როდის გაჩერდე, უბრალოდ გახსოვდეს. უკვე საკმარისად დავკარგეთ. არ მინდა შენს დაკარგო. კარგი?
მზათხარ დასაწოლი საჭმელი გამოსაცვლელი დასაცმელი და თეთრეული რა იცი რა ხდება ტივტივა სად არის სათევზაოდ ხომ არ მივდივართ დაგჭირდება თუ აღმოჩნდა რომ ტყუილად ჩავედით კარგი ახლა ვემოვა საოცრებები არ ხდება, ხომ მართალია? არ მინდა რომ დაკარგო. სათხარ მოდი ჩემთან მოდი იქ ნორმალურად დაგზავნის საშუალებაც არ მომეცი რატომ მომდაცე რატომ? Мапатие.
შენ დამიძახე და გამოჩენის გეშინია. ვინც არ უნდა იყო. გაგვიანდება ხო? იქ კოცონი მინდია, თუ გათბობა გინდა წამოდი. წამოდი. იქ ვიღაც გელოდება. ეს ვინ მოსულა? ალენ ფილიპს. მამა. კარგად გამიყურები. ვიცნობთ ერთმანეთს. მეტიც. უბრალოდ დამივიწყე. დიდი ხანი დაგჭირდა აქამდე მოსასვლელად. არ გინდა ქურთუკი მომცე? და იარაღიც დადო. ჩვენ ხომ არ გსურს ვინმე დაზიანდეს? მესმის, ახლა გაკვირვებული ხარ. როგორც ჩვენ ყველა. შენ ისევე როგორც ჩვენ, შენით გაირკვევი ყველაფერში. მოდი გაგაცნობ ჩვენს თავს. მე ალოშა მქვია. მეორე სახელი მაქვს. ეს ერთ-ერთი ჩემი საყვარელი სახელია. მაგრამ შენ შეგიძლია ნანი დამიძახო. ნანი სიცნობ? კი. თანაც ძალიან კარგად. ანუ შენ? მე ვარ. მე ვარ? მე ვარ. თუ რამეს ვერ გებულობ, წერილში ჩაიხედე. ეს მესია. ძალიან სასიამოვნოა.
შენი შვილია? რა თქმა უნდა. მე სარა იმქვია. ვინ? სარაი. ეს ქარის სუნთქვას ნიშნავს. გასაგებია. და თქვენგან რომელია? მე. ვერც კი წარმოიდგენ როგორ მიყვარხარ. ყველაფერი კარგადაა. თავს ნუიკავებ. ჩვენ ყველა ვინახავთ, რაც ჩვენთვის ძვირფასია. მეც რემლებს ვინახავ. ხო. ძალიან გამიხარდა თქვენი ნახვა. მოგვიანებით მოვალ. ფილმს წარმოგიდგენ tajarabet.com-ი. რაღა დამრჩენია. რაღაც დაგივარდა. You. შენ დაწერე? ძალიან გაგვიხარდა რომ მოხვედი. ეს ხომ? აქ რას ვაკეთებ? რა უნდა გავაკეთო? შენ არაფრის გაკეთება გევალება. ის უნდა გააკეთო რაც გინდა. თუ გინდა ითევზავე. თუ გინდა ისეირნე. არაფრით ხარ შეზღუდული. შეგიძლია პაპასაც დაელაპარაკო სამზარეულოში. შენ აირჩიე. ვიცი ეს არც ისე ადვილია, მაგრამ შენ შეძლებ. და თუ მოგინდება, მოდი და მერე ვილაპარაკოთ. კარგი. გახსოვს ეს სურნელი? დედა შენ სახსოვს? იცი დედა შენს იმაზე მეტად უყვარხარ? ვიდრე წარმოგიდგენია. ასე უბრალოდ? ვერ გრძნო? შენი ცოდი რომ მოვიდოდი. რა თქმა უნდა. შემეძლო არ მოსულიყავი. მე ძალით არც არავინ მომყავს. შენ ახლა შეგიძლია წასვლა. რატომ მაინც და მაინც აქ? იმიტომ რომ ეს ყველაფერი უნდა შეგვეჩერებინა. შენ კაბა? უკაცრავად? ყოველთვის თეთრი წვერით წარმომედგინე. ეგ სანტა კლაუსია. შენ რაც გადაიტანე, შენი ბრალი არ არის. ახლა ნამდვილად გჭირდება მამა.
მოდი, ხელები დააკავე. Миди. Да, триале. Залац даатане. Миди. Вици. Чуен шорис ყველაფერი იდეალურად არ მიდის. შეიძლება არ გჯეროდეს. მაგრამ შენს მიმართ განსაკუთრებული კავშირი მაქვს. მე ყოველთვის ახლოს ვარ. ყველა ადამიანის შიგნით არის კედლები. და მათი დაცვის მიზეზი არ არსებობს. სულ მოუკეთიცის რა არის მართალი. უბრალოდ მეტი დრო და ურთიერთობები მიეცი. ურთიერთობები. შენ ხომ ყოვლის შემძლე ღმერთი ხარ. ყველაფერი შეგიძლია. ყველგან ხარ ერთდროულად. და შენი ძალა განუსაზღვრელია. მაგრამ მაინც მიეცით ჩემს ქალიშვილს ნება, რომ მომკვდარიყო. მას შენ სჭირდებოდი. და შენ არ იყავი. მე ყოველთვის მასთან ვიყავი. თუ შენ ნამდვილად ისხარ, რასაც ამბობ, მაშინ სად იყავი, როცა მჭირდებოდი? შენ მხოლოდ ტკივილს ხედა და ამიტომაც ვერ მომჩნე. შეგეყოფა ლაპარაკი. როგორ შეგიძლია მითხრა, რომ მეხმარებოდი, როცა ვერ შეძელი მისის დახმარებოდი? შენ გამო ის აღარ არის. შენ რომ შეგეძლოს ამის შეცვლა, ჩემში ეს კედლები არ იქნებოდა. საქმე იმაშია, რომ საბოლოოდ ყველა თავისუფლები ვართ. და ამ საქმეს თავისი სახელი აქვს. და ეს სახელი შენ ძალიან კარგად იცი. რა თქმა უნდა. ვიცი ეს ხაბარი. შენ ისიც გადააგდე. ალბათ შენ არ გქონდა ის, რაც მას. იმას შეაქცია ზურგი, ვინც უნდა ყვარებოდა. მე ის არ ვარ, ვინც შენ გონია. თვითონ იძახდა. ღმერთო, ღმერთო, რატომ მიმატოვე? არა, მაგ. შენ ყველაფერი სხვანაირად გაგიგია. არ გეკონოს, რომ ის, რაც ჩემს შვილს დაემართა, მე არ შემხებია. ასეთი რომ ყოველთვის კვალსტოვებს. მაგრამ ჩვენ მაშინ ერთად ვიყავით. არასოდეს დამიტოვებია მარტო. ისევე როგორც შენ არ დამიტოვები ხარ. ნამდვილი სილამაზე არა? ის ფრენისთვის არის დაბადებული. შენ კი მეორე მხრივ დაბადებული ხარ, რომ დრო გაიტანო. დრო კი ჩიტია, რომელსაც ფრთები მოაჭრეს. შენ კი
ამას შენს თავს უკეთებ და შედეგად შენ თვითონ მიდიხარ მისისკენ. მე შენ ამას არ გისურვებ. აი რატომ ვერ იტან შენს თავს. არ შეგიძლია ამ გაკვეთილის სწავლა. ვახშამი თითქმის მზად არის. ესე იგი, ჯოშს მეგობარი გოგონა ყავს? ჰეილი? მე მომეწონა. მეც? განსაკუთრებით პირველ პაემანზე. ზუსტად. მას ჯერ კიდევ უჭერს შენთან გულწრფელი იყოს. ასე ფიქრობ? კეითი როგორ არის? შეგვიძლია უფრო ახლოსაც ვიყოთ. ხმერთო ჩემო. ბოდიში ეს არ მიგულისხმია. არა უშავს, ყველაფერი რიგზეა. მიჩვეული ვარ. გემრიელია ხო? ჩემთვის საუკეთესო ვახშამი იყო. ნამდვილად კარგი მზარეული ხარ. მადლობა. შეიძლება ერთი კითხვა დავსვა. მთელი დღეა ჯოშზე, კეითსა და ნანიზე მეკითხებით. და თუ თქვენ ნამდვილები ხართ, თქვენ ხომ უკვე იცით პასუხები? ასე არ არის? ხო, მაგრამ გადავწყვიტეთ, მოგვესმინა რა სიტყვები. თითქოს არ ვიცით. ჩვენ მოგწონს შენი ოჯახის განხილვა შენთან ერთად. არაბის ქცურიად? მე მოვიდან. შენ მიდია ჩვენ რაც გინდოდა. არ გინდა ნახო. რატომაც არა. მაი ახლა უყურე. წარმოუდგენელია. როგორც მივხვდი, თქვენ სამნი ერთმანეთთან ხართ დაკავშირებულები. მაგრამ შენთან უფრო თავისუფლად ვარ. ეს ალბათ იმიტომ, რომ მე ადამიანი ვარ. და თან ღმერთიც ხარ, ხო? მე ვარ იმაზე უკეთესი, რაც ადამიანს შეუძლია რომ იყოს. ასე რომ ხო, შენთვის ღმერთი ვარ. სამივე განსხვავებულები ხართ. და არ ხართ ისეთები, როგორიც წარმომედგინეთ. სარაია. სარაია ძალიან შემოქმედებითია. სიცოცხლის შთამბერავი. ის ჩემი სულია. მაგ, სიყვარული ზიარებაში იბადება. სწორედ ეს გვინდა შენგან. თუნდაც ვერ იგებდე. მაგრამ შენ მარტოობის ცენტრში ხარ და ეძებ რაღაცას. რაც არ უნდა ლამაზი იყოს ეს ყველაფერი. შენთვის არაფერია იმასთან შედარებით, რაც ნანიში აღმოაჩინე. ყოველთვის როცა მას ვუყურებ, იგი უბრალოდ ჩემთან წევს. ვიცი.
მისი. мама. დილამ შვიდებისა მაკ. არქშია? რაღაც მომამზადე. როგორ გეძინა? ნორმალურად. იცი? სიზმარი ნიშნავენი რამა. მას შეუძლია გონება გაგინათოს როგორც პანჯარას. არის რამე რაც არიცი. არა. ასეთი არაფერი გამიგია. მე ისეთი ვარ, როგორიც ვარ. ადამიანებზე არ ბრაზდები? კი, როგორ არა? ვინ არ ბრაზდება? ამის გამო იყო წყალდიდობა. რის გამო? ჩვენ გამო. რაღაცას ვერგებულობ. კარგი. ყველა მიცის რომ ვინც გაგაბრაზებს ყველასჭი. არა. მე არ მჭირდება ადამიანების დასჭა, ისინი თავისით აკეთებენ ამას. რა თქმა უნდა მიჭირს ამის მიღება, მაგრამ მე მიყვარს ყველაფერი როგორიც არ უნდა იყოს ის. ყველაფერი სიკეთისკენ მიდის. ეს არის ყველაფრის აზრი. როგორ შეგიძლია ამის თქმა? როდესაც მსოფლიოში ამდენი ტანჯვა დადგებილია. რა უნდა იყოს იმაში სიკეთე? რომ ვიღაც ავადმყოფმა პატარა გოგონა მოკლა. შეიძლება შენ მას არ ეხმარებოდი, მაგრამ არც ხელი შეგიშლია. იმიტომ რომ შენ კიდევ ეძებ მიზანს. შენი სამყარო ყველაფერს ვერ ამჩნევს. და ვერ ხედავს. თითქოს მხოლოდ თავისი ტკივილი აინტერესებს. შენი ცხოვრების მთავარი პრობლემა ისაა, რომ არ უშვებ, რომ მე კარგი ვარ. მე კი ასეთი ვარ. და რომ მიცნობდე და იცოდე როგორ მიყვარხარ. სულ რომ ვერიგებდე. მე შენი სიცოცხლე სიკეთისკენ მიმყავს. ამის მერე მომენდობი. მომენდობი? და რატომ? ჩემი ქალიშვილი მკვდარია. შენ არ შეგიძლია ისეთი რამის თქმა, რაც მის სიკვდილს გაამართლებს. ფილმს წარმოგიდგენ თაჭარაბეთ.com. უკვე მიდიხარ? მანქანისკენ თუ მიდიხარ, იქით უნდა წახვიდე. ხეების იქით დგას. და ეს გასაღები გამოგადგება. მადლობა. უბრალოდ რომ მიცოდე. ჩვენ არასდროს არ ვამართლებთ. ჩვენ შენი განკურნება გვსურს, თუ ამის უფლებას მოგცე. სანამ წახვალ, შეგიძლია ბაღში დამეხმარო? თორემ მალე დღესასწაული მოდის. დღესასწაული. თუ გსურს გაგება, გამომყევი. ძალიან ლამაზი ჭალაა. ეს ბაღია.
Okay. Main slamazia. Sorry, Dasia. Beuri swadeswa silamazia. Khwal ragats nishnalovani moxteba. Da, unda movemzadot amistvis. They'll return and harm the new growth. Ak qvelaperi lamazia. Shegizlia akeden daiqo. Kargi. Trilot. Es shkhamiani pesvia. Da krasaketebs. Rogorc mevqti, shkhami tsudi gonia. Kho. Khod. Am pesvs rom sheikho. Ratkma unda mogklos, magram am qavils tu sheurat. Is chrilobis shekhortsebas daachkarebs. Neba momentsi ragats kitkho. Ramdenat khar dartsmonebuli shens shesazleblobebshi rom ganasqvao. Kargi tsudisgan. Qualaperi khom tskhadia. Dara. Ra aris shentvis ikete. Sasargeblo ram. Chemtvis an matvis vins miqvars. Da boroteba. Is rats gvazianebs. მე და ჩემ საყვარელ ადამიანებს. ანუ შენ თვითონ ხარ მოსამართლე. გონი კი. იქნება არ ხარ მართალი. ან შენ თვითონ გადაიფიქრებ შემდეგ. მე რა. შენ ნერი კიდე მილიარდია. და ყველას გონია. რომ რასაც გააკეთებს ყველაფერი სიკეთეა ან ბოროტება და შენი სიკეთე შეიძლება შენი მეზობლისთვის ბოროტება იყოს კამათი ომი ყველაფერი ხდება იმიტომ რომ ყველა ღმერთის როლს თამაშობს თქვენ არ უნდა აკეთებდეთ ასეთ რამეებს თქვენ ყველა თქვენთვის ხართ თქვენ შორის უნდა იყოს მეგობრული ურთიერთობები. რა სიტყვი? აქ მაინც აურზაურია. სწორედ ასე ამაკ. ველური, მშვენიერი, სრულყოფილი ბუნება. და ეს აურზაური შენ თვითონ ხარ. ესე იგი დარჩენა გადაწყვიტე. ჯერ კიდევ ფიქრობ. სარაია ძალიან ჯიუტია. თუ ხარ საკმარის საჭკვიანი არ ვარ რომ მას გავგო. მე სხვენს დავასრულებ და შემდეგ შენთან მოვა. ნავით გაისეირნე. და თუ მოგინდება შეგიძლია ითევზაო კიდეც. შეიძლება გაგიმართლოს კიდეც.
Mac. Mac, ყველაფერი რიგზეა. ამას რატომ აკეთებ? ეს მე არ ვარ. შენ თვითონ დამპატიჟე აქ. ეს ის არის, რაც შენ შიგნით ხდება. არ მისცე საშუალება დაგძლიოს. შეეცადე დამშვიდდე. ჩემს ხმას უსმინე. ნუ იყურები იქით, მე მიყურე. მიყურე. წარსულზე ნუ იფიქრებ. არც თქვილზე იფიქრო. მე მიყურე. ყველაფერი კარგად იქნება. მე მიყურე. დამიჯერე. ეს შენ ზიანს არ მოგაყენებს. მე მიყურე. და ღრმად ჩაისუნთქე. კარგია, მაგ. იგი არ საწავა. კარგი. მოდი ამ ნავს მოგაშორებ. რა? ხო. ეს სასაცილო არ არის. მე არც ხუმრობ. ეს შენ შეგიძლია. არა, არ შემიძლია. ჩემი დახმარების გარეშე არ შეგიძლია. ჩავიძირები? არა, მაგ. წარმოიდგინე მომავალი ჩემ გარეშე. ეს მომავალი არ იარსებებს. მე გპირდები ახლოს ყოფნას. და მე შენთან ვარ. წამოდი. კარგი. აი ასე. შემდეგ უბრალოდ იარე. კარგად ხარ? უბრალოდ იარე. როგორ მიდის საქმეები? დარჩენა არ გადამიწყვეტია. ნახე, სტუმრები ყავს. ხედა? უყურე. რა ლამაზია. ორი ფუტი უნდა იყოს. დიდი ხანია მის დაჯერას ვთილობ. უბრძანე, რომ სანაპიროზე ამოხდეს. ეს არ არის საინტერესო. რომიცოდე, საერთოდ არ გავხარ მესიას ან ვინმე რელიგიურ პირს. რელიგია. რელიგია რთული რამაა. ეს არ მომწონს. მე მეგობრები მომწონს. ოჯახი, ის ვისთვისაც არაფერი დაგენანება. ყოველთვის ვცდილობდი კარგი ქრისტიანი ვყოფილიყავ. დაფიქრდი, მაგ. ამ ყველაფერს რას ეძახი? ქრისტიანობას, ხო? არ უნდა დაუძახო? მე არ მაინტერესებს, რას დაუძახებენ. მე მინდა ხალხი შეიცვალოს და იგზნოს ნამდვილი სიყვარული. ნამდვილი სიყვარული.
როგორც ჩანს, მე არასდროს მიგზნია. ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ შეგიძლია. ამ გზით წადი. და არ გაჩერდე. შენ არ წამოხვალ? ამ გზის გავლა მხოლოდ შენ შეგიძლია. რასაც არ უნდა ამბობდე. ყოველთვის ჩემთანაა. გაგივლის, დამიჯერე. არ დაგავიწყდეს რაც ისწავლე. მე აქ დაგელოდები. Яре. Арис винме. Акарис винме. ბოდიში. შენ ვინ ხარ? მე სიბრძნე ვარ. გესმის რატომ ხარ აქ? არა, მაგრამ მიჩვეული ვარ ასეთებს. დღეს სერიოზული დღეა. სერიოზული მომლენებით. შენ გასასამართლებლად ხარ? გასასამართლებლად? მე მითხრეს რომ ცოცხალი ვარ. ცოცხალი ხარ? მაშინ რა საჭიროა ეს? ღმერთი სარკცამს? მისი შვილია? რა თქმა უნდა. მაშინ არა. მე არ ვფიქრობ რომ ღმერთს თავისი შვილები უყვარს. შენ თუ ამის გჯერა? მაშინ მოდი. დადაჯექი. შენ მაქედანა შეგიძლია გამასამართლო? შენ? ხო. ანუ სათქმელი გაქვს რამე? შენ იცი რაც გავაკეთე. კი. მაგრამ შენს გასამართლებას არ ვაპირებ. დღეს შენ იქნები მოსამართლე. რა? რატომ გიკვირს? მთელი ცხოვრება ყველას და ყველაფრის გასამართლებაში გაატარე. ქმედებები, მოტივები. ისე თითქოს ყველაფერი იცოდი. შენ ასამართლებდი კანის ფერის მიხედვითაც. ტანსაცმლით. ასე რომ როგორც ჩანს, შენ ამ საქმის ექსპერტი ხარ. დაჯექი. კარგი. ვინ გავასამართლო? არის რამდენიმე ადამიანი, რომლებსაც ყველაფერს აბრალებ. ხომ ესეა?
კი. ეგოისტებზე რა სიტყვი? ჩამშობებზე. დედებს რომ წემენ მათზე. კვლელებზე? ნარკომოვაჭრეებზე? ტერორისტებზე? არიან დამნაშავეები. კი. ანიმაზე რა სიტყვი ვინც ცოლებს წემს? ან იმამებზე, რომლებიც გამრიცემენ შვილებს. ეს არ დაიწყოთ. ეს არ უნდა გავასამართლოთ? კი. და ეს ბიჭი? ბიჭი რა შუაშია? მას არ გაასამართლებ? ის ხომ ბავშვია. მით უმეტეს. შენ მამა შენი მოწამლე. ახლა კი? რა სიტყვი იმ კაცზე, ვინც უდანაშაულო გოგონა მოიტაცა? რა უნდა ვთქვა? დამნაშავეა? მე მას ჯოჯო ხელში გავგზავნედი. მამამისი? სწორედ მან გადააქცია თავისი შვილი მონსტრად. მასაც მივაყოლებდი. და როგორ შევაჩეროთ ეს? მიზეზი პირველ ცოდვაში არ არის. თვითონ ღმერთიც. ნუ თუ თვითონ არ არის დამნაშავე. მან შექმნა ეს გრძნობები. განსაკუთრებით ისინი, რაც გამოძრავებთ. უნდა გავასამართლოთ თუ არა ის? რა თქმა უნდა. ღმერთია დამნაშავე. კარგი. შენთვის თუ ასეთი მარტივია ღმერთის გასამართლება, მაშინ უნდა ამოირჩიო შენი შვილებიდან ერთ-ერთი, რომელიც 69-ში გაიმგზავრება, მეორე ჯოჯოხეთში წავა. არ შემიძლია. ვერ შეძლებ? იმის გაკეთებას გთხოვ, რაც ღმერთმა უკვე გააკეთა ჩვენთვის. აბა, ვინ წავა ჯოჯოხეთში? შეგიძლია ქეითი აირჩიო? ის არასასიამოვნო მონორამეებს ამბობდა. არ გიჯერებდა. გგონია, რომ მას აღარ უყვარხარ. ან? შეგიძლია ჯოში აირჩიო? ისიც არ გიჯერებდა. რაღაცეებს გიმალავს. გატყუებს. ეს არის ცოდი? მაკენზი. აირჩიე. ეს უკვე მომბეზრდა. არ შემიძლია. კონკრეტულად რა? არ შემიძლია. გნებდები. შენ უნდა აირჩიო. ეს ხომ თამაშია? შენ უნდა აირჩიო. შენ პატიოსთან დაიქცევი. ვალდებული ხარ. ეს უსამართლობაა. მე არ შემიძლია. მე წამიყვანე. მზად ვარ ჯოჯოხეთში წასასვლელად. მე დავიკავებ მათ ადგილს. წამიყვანე. შენ შვილებს ხელი არ ახლო, მე წავალ მათ ნაცვლად. მაკენზი. შენ შვილებს სიყვარულით ასამართლებდი. შენთვის ყველაფრად ღირს ისინი. პაპაც სწორედ ასეთია.
არ მესმის როგორ მისცა საშუალება მისისთვის ზიანი მიეყენებინა. ის ხომ უდანაშაულო იყო. უდანაშაულო. ვიცი. მან ის გამოიყენა, რომ მე დავესაჯე. ეს ხომ უსამართლოა. მას ეს არ დაუმსახურებია. და ჩემს დანარჩენ შვილებსაც არ დაუმსახურებიათ. მე დავიმსახურე. ეს ყველაფერი არასწორია. ასე ფიქრობ მაკენზი. გასაკვირი არ არის ჩაძირვა რომ დაიწყე. მაგრამ ასე არ უნდა იყოს. შესაძლებელია ამის შეცვლა. მან ხელი არ შეუშალა. ხელს ბევრ ამას არ შეუშლის, რასაც ტკივილი მოაქვს. რაც მისის მოვიდა ეს ბოროტების დამსახურება. და ეს ბოროტება მისგან არ მოდიოდა. შენ ხომ პირობა დადე რომ სიცოცხლეს დათმობდი. კი. კი. ეს შენი სიტყვებია. სანამ ახსასრულის დრო არ მოვა, მანამდე იქნება გზა ყველაფრის გამოსასწორებლად. და მაშინ ბოროტება ვერ გამოიმარჯვებს. უკეთესი გზა უნდა არსებობდეს. არსებობს. მაგრამ ეს გზა ცუდი და დამანგრეველია. აღარ მინდა გასამართლება. მისი მას არ ესმის. დამხედავს? არა. მაგრამ იცის რომ მაგ ხარ. კარგად არის? ბევრად უკეთესად. მაპატია. რისთვის? კრომბერგ გადავარჩინე, ვერ მოვასწარი. ამაზე არც უფიქრია. ასე რომ შენც ნუიფიქრებ. გზა უნდა განაგრძო. როგორი იყო? საშინელება. და ძალიან კარგი. ძალიან ვამაყობ შენით.
მადლობა. ყველაფრისთვის. მე არ მომიფიქრებია. მარტო ყოველთვის ძნელია, რა ვიდრე ჩემთან ერთად. დასვენება გადაგვიდე? ვერც კი წარმოიდგენ, რამდენ რაღაცას ვაკეთებ. პაპა. დიახ, მაკენზი. შენ მიმართ სასტიკი ვიყავი. მაპატიე. მე ხომ ვერ ვიგებდი. არა უშავს. ეს უკვე წარსულია. იქნებ წინ სულა დაგვეცხო. მე ძალიან მინდა. მადლობა რომ მისის ნახვის საშუალება მომეცი. არაფრის. არ შემიძლია აღწერო როგორ გამიხარდა თქვენი ერთად ნახვა. მისი განსაკუთრებული გოგონა. კი. ახლა გესმის? უაზრო ტრაგედიებში შეიძლება ძალიან კარგი რამ იმალებოდეს. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამ ტრაგედიებს მე ვაწყობ. გული არ გერეოდა მე რომ მიყურებდი. რატომ არ მიმატოვე? სიყვარული ჩვენზე ძლიერია. ახლა მესმის, რასაც გულისხმობ. შენ მე გიყვარ ვარ. ხო. მაგრამ ხანდახან ძალიან დებილი ხარ. ღმერთმა დებილი დამიძახა? სიმართლე რო ვთქვა? დიახ. სწორედ ასეა. მაგ დაისვენე. მალე უნდა გავიდეთ. მითხარით სად მივდივართ? მიმოიხედე მაკენზე. დათქვი მით რასაც ხედა. აი ჩვენც მოვედით. სულ ეს არის? შენი თვალებისთვის? კი. მაგრამ დღეს ნახავ იმას, რასაც ჩვენ ვხედავთ. კარგი. ეს რა? რაზიანბობ. ეს ყველა ჩვენი შვილია. ყველა დროისა და ნაციის. ის, რასაც შენ მარადისობას და გრძნობას ეძახი, ჩვენ მას ნათელფერებში ვხედავთ. აი ის. ჩვენ რატომ ვიყურებს? ის შენ გიყურებს.
მოწყენილია. Мама. Мак. ყველაფერი მაპატიე. დაბრმავებული ვიყავი. და ვერ ხედავდი ვერავის. ვერავის. ვიცი. ვიცი. მე შეშინებული ვიყავი. და არ ვიცოდი რა გამეკეთებინა. შვილო. მე შენ გპატიობ. შენ мама გახდი. თან ისეთი როგორიც მე არ ვიყავი. შენით ვამაყობ. შეძლებ ჩემს პატიებას. კიდევ შეხვდები, ჩვილო. სახლში წავიდეთ. მაგ. დაიღვიძე. წასვლის დროა. პაპა. გამარჯობა, შვილო. ხუმრობ. როგორ ყოველთვის? რასაც დღეს გავაკეთებთ. ამისთვის мама დაგჭირდება. სად მივდივართ? თითქმის მოვედით. აქ ისეთი რაღაცისთვის ვართ მოსულები, რაც ძალიან მტკივნეული იქნება შენთვის. ხოვარა. შვილო. სწორედ ამისთვის მოხვედი აქ. შენ გინდა რომ მას ვაპატიო? ხო. მან ჩემი გოგო მოკლა. მე მინდა რომ დავაინვალიდო. ისეთი ტკივილი მივაყენო, როგორც თვითონ მომაყენა. მინდა რომ შენ დააინვალიდო. ვიცი რომ გინდა. მაგრამ ისიც ჩემი შვილია. და მინდა რომ დანაშაული გამოისყიდოს. გამოისყიდოს? ის ჯოჯო ხეთში უნდა იწოდეს. ანუ შენ კვლავ გინდა რომ გაასამართლო. და ასე ადვილად დააღწევს თავს. დანაშაულს ვერავინ დაემალება. ყველაფერს თავისი პასუხი აქვს. რაც მან გააკეთა, საშინელებაა. მე არ გთხოვ მისი ქმედება აპატიო. მე გთხოვ რომ მომენდო.
რადგან ვიცი რა არის უკეთესი და შემდეგ რა იქნება. პატიება არ გულისხმობს ურთიერთობას. ეს უბრალოდ ცხოვრების გაგრძელების საშუალების მიცემა. მაგ შიგნიდან ტკივილი გზავს, ბედნიერებას გიშლის და გახეიბრებს. არ მისცე ამის საშუალება. არ შემიძლია. არ ცდილობ. იმიტომ კი არა, რომ არ შეგიძლია, იმიტომ რომ არ გინდა. აუცილებელი არ არის ეს მარტომ გააკეთო. მე ყოველთვის შენთან ვარ. არ ვიცი. უბრალოდ უთხარი, რასაც ფიქრობ. მე ვპატიობ. კპატიობ. მაკენზი, შენ ჩემი ბედნიერება ხარ. ჯერ კიდევ გაბრაზებული ვარ. რა თქმა უნდა ხარ, ერთხელ არაფერი ხდება. შეიძლება ამის გამეორება 1000 ჯერ მოგიწიოს, მაგრამ თავს უკეთ იგრძნობ. უკეთ. წავიდეთ. მოდი მისი სახლში წავიყვანოთ. მე შენ კპატიობ. მე შენ კპატიობ.
გთხოვ, გთხოვ. I don't know where you're going, but I'll meet you there. I can't blame you for leaving, but it's still not fair. Хмерто. And when I don't know what to say, I sing about you. Now I don't know what to do now that you're not here. I don't know how to love, don't know how to feel. When I don't want to believe, I'll believe in you. I'll believe in you. ძალიან ლამაზები იქნებიან, შენ ხომ იცით? ყველაფერი კარგადაა. ჩვენ ყოველთვის მასთან ვიქნებით. Think about you. Ай, გამომერთვი. Маккензи. შენთან შემოთავაზება გვაქვს. შეგიძლია ჩვენთან დარჩე. შეგიძლია ნანისთან და ბავშვებთან დაბრუნდე. მაგრამ რაც არ უნდა გადაწყვეტო, გპირდებით, რომ სულ შენთან ვიქნებით. მერე მისი? თუ დარჩები, დილით უკვე მასთან იქნები. თუ წახვალ, მას უკან დატოვებ. ოღონ დროებით. მას როგორ სურს? მას უნდა რომ დღესვე გნახოს. მაგრამ ახლა ის ისეთ ადგილას არის, სადაც დრო არ არსებობს, ამიტომ ლოდინს ვერც კი იგრძნობს. აქ ყველაფერი ისეთი შესანიშნავია. სახლში კი მუშაობა მომიწევს. გამიჭირდება, მაგრამ ჩემი ოჯახი მიყვარს. და რასაც ვაკეთებ, მათთვის მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, მაგ. მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხარ. ისევე როგორც ყველაფერი, რასაც აკეთებ. როცა გიყვარს ან პატიო, მაგ. ქმნილებები უკეთესობისკენ იცვლებიან. თუ რამე მნიშვნელოვანია, მაშინ ყველაფერი მნიშვნელოვანია. მაშინ მე დავბრუნდები. ერთი რაღაც უნდა გთხოვოთ. გთხოვეთ. Кейт, ჭირდები.
მისი სიკვდილში საკუთარ თავს ადანაშაულებს. შენს შენ თავს ადანაშაულებდი. მაგრამ საკმარისია ეს ყველაფერი. დაუბრუნდები. ოღონდ მინდა, რომ სულ ჩემთან იყოთ. მე ყოველთვის ვიყავი. მე ყოველთვის ვარ. მე ყოველთვის ვიქნები. ეს კარგია, იმიტომ რომ თქვენთან გამორჩეულად ვარ დაკავშირებული. მე შენზე ვგიშდები, მაგ. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარაბეთქომი. Mark. Hey. Mark. Hey. როგორ ხარ? გაიღვიძე? სად ვარ? საავად ყოფაში. სად არის ბაბა? ახლავე დაუძახე ბექიმს. კარგით. ის ხომ იქ იყო? ვინ მაგ? სად? კეიტს უნდა დაველაპარაკო. არადგე. არადგე. სად არის არმოსულა? ცოტა ხნით კაფეტერიაში გავიდნენ. საერთოდ რა მოხდა? როგორც ჩანს სატვირთოს დაეჯახე. ეს როდის მოხდა? პარასკევს. იმის შემდეგ, რაც ჩემი ჯიპი გაიდაცე. შეუძლებელია. შაბათკვირა ქოხში გავატარე. იქამდე არც კი ჩასულხარ. მე იქ ვიყავი. მართლა. იქ ვიყავი. კარგი, მოდი არ გვინდა ამაზე საუბარი. მე ღმერთს შევხვდი. ბაბა მითხრა, რომ შენთან მნიშვნელოვან კავშირშია. მაკ? დაისვენე. ყველაფერი რიგზეა. მაპატია. ყველაფერი. ყველაფერი რიგზეა. მე რა ვილაპარაკოთ, ახლა დაისვენე. უნდა მოგიყვე. ქოხზე. ბაბაზე. მისიზე. ის იქ იყო. ნახე. კარგად არის. ბევრად უფრო კარგად არის. ბედნიერია.
და ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზია. საყვარელო. შენ ძლიერი ხარ. მადლობა. მე და კეითს ხომ დაგდოვებთ მარტო. ხო, მადლობა. შენ. ვიცი რომ დიდად ვერ ვუგებთ ერთმანეთს. იმდენად დავგარგე თავი, რომ ვერ შევძელი დაქმარებოდი. ძალიან გთხოვ, მაპატია. კეით. შენ არაფერში არ ხარ დამნაშავე. მე ნავიხო, მე გადავაყირავე. შემომხედე. მაგაზე ნუ იფიქრებ. ყველაფერი კარგად იქნება. ვიცი როგორია იმ ტვირთის ძიდვა, რასაც ახლა შენ ზიდავ. მე უბრალოდ ვიწყებ იმის გააზრებას, თუ როგორ უნდა განვაგრძო ცხოვრება. და იმედი მაქვს, რომ ამას ორივე ერთად ვისწავლით. არ აქვს მნიშვნელობა წინ რა გველოდება. მთავარია ჩვენ მარტო არასდროს ვართ. ძალიან მიყვარხარ. მეც მიყვარხარ, мама. ძალიან მიყვარხარ. იმ დღესვე მაგმა ყველაფერი მომიყვა. შენი მჯერა. შემდეგი ორი კვირა მაკი სტრაფად ჯანმრთელდებოდა. დარწმუნებული ვარ, რომ იმაში, რაც მაქს თავს გადახდა, იდო რაღაც წარმოუდგენელი. თუნდაც არაფერი ყოფილიყო. ვფიქრობ, ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია. მაგრამ ის ცვლილებები, რასაც ჩემს მეგობარში ვხედავ ყოველ დღე, დამამტკიცებელ საბუთებზე მეტია. რა საჭიროა სატყუარას გამოყენება, როცა სხვა საშუალებებიც არსებობს? უფრო იაფია. ანკესი ჩემთვის წამოიღეთ? რა თქმა უნდა. შენთვისაც წამოვიღე. ძალიან კარგი. დიდი მწუხარება გაქრა.
და შემდეგ ბედნიერებამ დაიწყო მატება. თელი გულით უყვარდა და ადვილადაც პატიობდა. და პატიების თხოვნა უფრო მეტად უადვილდებოდა. იგი კვლავ ბავშვად იქცა. და როგორც იქნა, რწმენა იპოვნა. და ყოველთვის, როდესაც ნავმის ადგომთან იჯდა, ფეხს წყალში ჰყოფდა. უბრალოდ რომ, მოკლედ, ხომ ხვდებით. უახლესი სერიალებისა და ფილმების მიმოხილვა და მსოფლიო კინოსამყაროს სიახლეები ნახეთ ყოველ ხუთშაბათს გადაცემაში სინემანია. ფილმს ახმოვანებდნენ მსახიობები თაკო სამნიძე და ვატო წულუკიძე, ხმის რეჟისორი ალექსანდრე ახალაძე. ფილმი გახმოვანებულია აჭარა ნეთკომის მიერ. Ain't it just like love to leave a mark on the skin and underneath? Yeah, when the pain goes and shadows everything. Keep your eyes on me. Keep your eyes on me. When it hurts to to see, keep your eyes on me. Ain't it the sinner who gets all the grace sometimes? Ain't it the saint who picks up the pieces left behind? Yeah, and it's human to hurt the one you hurt the one you love the most, and you can't find the sun. Keep your eyes on me when you're lost in the dark. Keep your eyes on me when the light in your heart is too burned out to see. Keep your eyes on me.
you.